როგორ მიმდინარეობს პატრიოტთა ალიანსის წინასაარჩევნო კამპანია? პატრიოტთა ალიანსი, თქვენიც რო პატრიოტთა ალიანსის გარშემო გაერთიანდა ძალიან ბევრი პოლიტიკური პარტიაც, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია და ეხლა მიმდინარეობს ამ დიდი გაერთიანების შეხვედრები, როგორც თბილისში, ასევე საქართველოს მასშტაბით. ხვდებით ამ მომრჩეველს ვესაუბრებით, ვაცნობ ჩვენს პროგრამას, ეხლა დაბეჭდილია დაახლოებით 200,000 გაზეთი, რომელიც ასევე რიგდება ამ მომრჩეველში, სადაც წერია ჩვენი სამომავლო გეგმების შესახებ, როგორც ეკონომიკური განვითარების კუთხით, ასევე სოციალური და ასე შემდეგ. რა არის ის ძირითადი პრობლემები, რაზეც მოსახლეობა თქვენთან შეხვედრისას ამახვილებს ყურადღებას? ძირითადად ეს არის სოციალური პრობლემები. ჩვენ უფრო მეტად გვესაუბრებიან როგორც პენსიების სიმცირეზე, ასევე ვეტერანებს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. ამ სოციალურ პრობლემებზე მიდრე ძირითადად საუბარი და რა თქმა უნდა, რაც მთავარია, ის დანაპირების არ შესრულება, რომელიც იყო დაპირებული ოცნების მხრიდან 12 წლის წინ და ამ 12 წლის განმავლობაში არ შესრულდა არც ერთი მათი დანაპირები და ხალხი უბრალოდ ინტერესდება ჩვენ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ აღმოჩნდებით უმრავლესობაში და მოვალთ ხელისუფლებაში, ამ შემთხვევაში ჩვენ შევასრულებთ თუ არა ჩვენს დანაპირებს, მაგრამ ამაზე ყოველთვის ვპასუხობთ, რომ ჩვენი შექმნიდან, დაარსებიდან დღემდე არასოდეს ისეთი დანაპირები არ მიგვეცია ხალხისთვის, დაპირება არ მიგვეცია ხალხისთვის, რაც შემდგომში არ შეგვისრულებიათ. ჩვენ ვერ შევასრულებთ დანაპირებს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ეს არ არის თქვა ჩვენი კომპეტენცია. თუ არა ვართ ხელისუფლებაში, იმას ვერ გავაკეთებთ, რაც მხოლოდ ხელისუფლების გასაკეთებელია და ასე შემდეგ. ამიტომ ვერავინ ვერ გვეტყვის და ვერავინ ვერ იტყვის, რომ ჩვენი არსებობის მანძილზე, პარტიის არსებობის მანძილზე, პარტიამ ოდესმე ისეთი დაპირება გააკეთა, რაც შემდგომში ვერ შეასრულა. ამიტომ ჩვენ ვეუბნებით ხალხს, რომ აუცილებლად თუ კი ჩვენ აღმოჩნდებით ხელისუფლებაში, ყველა ის დანაპირები, რასაც ჩვენ პირდებით ხალხს, იქნება შესრულებული. თქვენი საარჩევნო პროგრამიდან რა ძირითად პრიორიტეტებს გამოყოფდით? პირველ რიგში, როგორც გითხარით, ეს არის სიმართლე. ჩვენ ხალხს სწორია სიმართლე უკვე თვითონ საარჩევნო კამპანიები, რომელიც ტარდება საქართველოში სხვადასხვა პარტიის მხრიდან, იმ თავიდანვე არის ტყუილზე ან ისეთ პრობლემებზე აგებული, რომელიც დღეს იმდენად მნიშვნელოვანი არ არის ჩვეულებრივი ადამიანისთვის, არამედ მნიშვნელოვანი არის მხოლოდ და მხოლოდ, ასე ვთქვათ, საგარეო პოლიტიკის კუთხით. ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ არა პოლიტიკური პარტიები ძირითადად ჩვენს გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენს გარდა, პოლიტიკური პარტიები საუბრობენ ძირითადად იმაზე, რომ მათ აქვთ ამ პროდასავლური ვექტორი, დღეს ოცნება საუბრობს რაღაც პრორუსულ ვექტორზე, ასრულებს რაღაც კონკრეტულ დაკვეთებს და ასე შემდეგ და ყველას ავიწყდება ჩვეულებრივი აბივატელის, ასე ჩვეულებრივი მოქალაქის ძირითადი პრობლემები. ეს არის სოციალური არსებობს ქვეყანაში სოციალური ფენა, რომლის საარსებო მინიმუმი იმაზე დაბალია, ვიდრე დაარსებულია ხელისუფლების მიერ. თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დღეს დილით რომ დგება, ვერ ჭამს ისეთ პროდუქტს, რომელიც მას მისცემს იმდენ ვიტამინს, რომ ორგანიზმმა გაიზარდოს ნორმალურად, რომ არ დაავადდეს შემდგომში. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ძალიან ბევრი ოჯახი რო იღვიზებს ოჯახის უფროსი, დედა იქნება, თქვა, შეიძლება მარტოხელა დედა ბავშვებთან ერთად, ან თუნდაც სრულფასოვანი ოჯახი და ოჯახის უფროსი ფიქრობს იმაზე, როგორ იშოვოს დღევანდელი საარსებო ის მინიმუმი, უკვე ფულზე არ მაქვს საუბარი, ელემენტარულ კვებაზე მაქვს საუბარი. ან ხვალ რა ვაჭამო შვილებს, ბავშვებს, სკოლაში როგორ გაუშვა, რა მივცე, მაგ საშუალება თუ არა, რომ გაუშვა ბავშვი სკოლაში და ზოგიერთ მე იმასაც გეტყვით, რომ ძალიან ბევრი ბავშვი დღეს არ სწავლობს ზუსტად ამ პრობლემებიდან გამომდინარე. ეს სოციალური ფენა საერთოდ უნდა მოისპოს.
მოისპოს ახლა ლიკვიდაციაზე არ მაქვს საუბარი, გესმით თქვენ, ხო? უნდა მოისპოს სახელმწიფომ ეს ფენა უნდა მოსპოს როგორც პრინციპული ეს უნდა იყოს სახელმწიფოსთვის პრინციპული მიდგომა, რომ ნორმალურ სახელმწიფოში 21 საუკუნეში ასეთი ფენა არ უნდა არსებობდეს. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ დღეს რომ ძალიან ბევრ ოჯახს სოციალურად დაუცველ ოჯახს, მაგალითად 500,000 ოჯახმა მიიღო შემწეობა. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფო ეხმარება. ცალკე თემაა ეს დახმარება რეალურად ყოფნის თუ არა ოჯახს. ეს ცალკე თემა, ცალკე სალაპარაკოა და თუ გინდათ ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ თვითონ ციფრი 500,000 ოჯახი იღებს შემწეობას, ესე იგი ვერ მუშაობს, ვერ შოულობს თვითონ ფულს და უნდა იჯდეს ხელისუფლების სახელმწიფო კმაყოფაზე. ნორმალურ სახელმწიფოში 21 საუკუნეში ასეთი რამე არ ხდება. არ შეიძლება 500,000 ოჯახი ასეთი გაჭირვებული იყოს, გესმით? ხელისუფლება ყველაფერს უნდა აკეთებდეს იმისათვის, რომ ეს სოციალური ფენა რაც შეიძლება შემცირდეს და საბოლოო ჯამში საერთოდ გაუქმდეს. ამისთვის ჩვენ გვაქვს ჩვენ საარჩევნო პროგრამაში მაგალითად მცირე ბიზნესის განვითარების შემოთავაზება, სადაც ხელისუფლება ოჯახებს აძლევს საშუალებას აწარმოოს მცირე ბიზნესი. ეს რას ნიშნავს? ძალიან ბევრი პროდუქცია საქართველოში არის შემოტანილი, ჩვენ არ ვაწარმოებთ. ფაქტიურად ჩვენ მსოფლიო ეკონომიკაში ვერ ვმონაწილეობთ. ანუ ჩვენ ვართ მხოლოდ მომხმარებლები, მწარმოებლები ჩვენ არა ვართ, რაც ძალიან ცუდია. ანუ ძალიან ბევრი რამე ტუალეტს გაავლინა დაწყებული, ლურსმანი დამთავრებული, ეგ მუყავს ჭიქები თუ ყუთები თუ რაც უნდა იყოს, ყველაფერი შემოდის უცხოეთიდან. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ მინი ქარხანა დაახლოებით რომლის ღირებულებაც $20,000-დან იწყება თქვა და ნუ მთავრდება სადღაც $100,000. ნუ გააჩნია რა ქარხანაა. მინი ბიზნესის შექმნა არ არის პრობლემა. აი ჩვენ ვამბობთ რომ ხელისუფლებას აქვს საშუალება გამოყოს თანხები და შეუქმნას სოციალურად დაუცველ ფენას, ნუ მარტო სოციალურად დაუცველზე არ არის. ეგ ჩვეულებრივი ოჯახიც შეიძლება იყოს, შეუქმნას მცირე ბიზნესის ფორმირების საშუალება. ანუ დაუდგას დანადგარი, რომელიც გამოუშვებს ვთქვათ პლასმასის მილს. იმ პლასმასის მილს მე უკვე ოჯახი გაყიდის, ელიავას ბაზრობა იქნება თუ რომელიმე ქარხანა თქვათ შეისყიდის. მანამდე ბუნებრივია რომ ხელისუფლება ამოწმებს და კალკულაციას აკეთებს. რა არის საჭირო ქვეყანაში, რა პროდუქცია შემოდის უცხო ქვეყნებიდან, რომლის წარმოებაც შესაძლებელია ქვეყნის შიგნით. ამის კალკულაციას აკეთებს, მერე რამდენად დიდი მოხმარება ამ პროდუქციის. ამის კალკულაციასაც აკეთებს, მერე უკვე ადგენს ვინ ყიდულობს ამ პროდუქციას, მათთან კომუნიკაციას ახდენს და ამ კომუნიკაციის შედეგად კონკრეტულ ქარხანას თუ ის იქნება, რა ქვია, სხვა მცირე ბიზნესი არ აქვს მნიშვნელობა, უკვე იდება ხელშეკრულებები, რომელიც ხელშეკრულების სახით დაიდება იმ ოჯახთან, რომელსაც აქვს ეს მინი დაზგა და ეს მცირე ბიზნესი, იმასთან დაიდება ხელშეკრულება და ის ოჯახი მიაწვდის თავის უკვე პროდუქციას კონკრეტულად ესე ვთქვათ დამკვეთს. და ეს ყველაფერი ამის გაკეთება შესაძლებელია რამეს ისეც კი არ ვამბობთ რომ აიც რა არის ხალხს პირდებით, მაგრამ შესრულება ამის შეუძლებელია. არა, ეს ყველაფერი ზედაპირზე ამას დაგიშლით, ნებისმიერი თქვათ, გინდა პროგრამას რო არ წაიკითხოთ ის რომ ესაუბროთ, ამას ჩაგიშლით თავიდან ბოლომდე, სად რამდენი როგორი თანხა უნდა იხარჯებოდეს და რამდენ ოჯახს დაეხმარები, თუნდაც 4 წლის განმავლობაში თვითონ ხელისუფლება რამდენ ოჯახს დაეხმარება 4 წლის განმავლობაში. დანაპირების გარეშე, რეალურად რო დაეხმარება. ზოგადად როგორ შეაფასებდით ქვეყანაში არსებულ წინა საარჩევნო გარემოს? ნუ სიმართლე რომ გითხრათ, მე ასეთი არჩევნები არ მახსოვს, მე მგონი თქვენც პირველად ხვდებით ასეთ საარჩევნო გარემოს. და ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმ წინააღმდეგობასთან, რომელიც აქვს ხელისუფლებას დასავლეთთან. ჩვენ კარგად ვიცით, რომ დასავლეთმა ფაქტიურად თითი დაუქნია ხელისუფლებას და უთხრა, რომ თუ შენ დაიწერ იმ პროცენტს, რომელიც შენ არ გეკუთვნის და ჩვენ ვიცით, რომ გუშინ გამოქვეყნდა გორბის
კვლევები, სადაც და გორბი ვინ არის? გორბი არის ხელისუფლების ორგანიზაცია. ყველამ კარგად ვიცით. კვლევის მიხედვით მათ აქვთ 59 და 8 თუ 5 ხო? 59 და 5, ანუ 60%. რასაც ამბობენ ხოლმე, ხო? ჩვენ ყველას კარგად გვესმის, რომ ეს არის შეუძლებელი, ვინაიდან 2020 წელს პარტიამ აიღო 48%. და პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ იმდენი მაგინებელი ამ პარტიის, რამდენიც მათ ყავთ დღეს, არ ყავდათ 2020 წელს. და 2020 წელს საპარლამენტო არჩევნებზე ქართულმა ოცნებამ აიღო 48%. ანუ 50-იც კი ვერ აიღო. მან შეავსო თავისი უმრავლესობა მაჟორიტარებით. მაჟორიტარული სისტემა რო არ ყოფილიყო, პარტიული სისტემით 48% აიღეს. თქვენ უნდა გესმოდეთ, რომ მაჟორიტარული სისტემა როგორ მოქმედებს. მაჟორიტარს შეიძლება პიროვნულად ადამიანი პატივსცემდეს და ხმას აძლევდეს, მაგრამ პარტიულად ხმას აძლევდეს სხვა პარტიას. გესმით, აი ვიღაცა არის თქვა, პეტრე იმას პატივსცემენ და აძლევს ხმას ამომრჩეველი პეტრეს, მაგრამ პეტრეს პარტიას ხმას არ აძლევს და აძლევს სხვა პარტიას ხმას. და ამ რის თქმა მინდა, ამ მაჟორიტარების ავტორიტეტებზე ესე ვთქვათ, იდგა იმ პერიოდში ქართული ოცნება, რითაც შეავსო უმრავლესობა. პარტიას ხალხმა ხმა არ მისცა და დღეს რატომღაც, როდესაც ქართულმა ოცნებამ ეს 4 წელიწადი ისე გაატარა, რომ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი გამდიდრებით იყო დაკავებული, დღეს რატომღაც ელოდებიან 60%-ს, რაც არის უბრალოდ შეუძლებელი და ამას პირდაპირ ეუბნება დასავლეთი, რომ ეს არ არის შენი პროცენტი, ანუ შენ ისევ აპირებ და ემზადები არჩევნების გაყალბებისთვის, აქედან გამომდინარე, ჩვენ არ ვცნობთ ლეგიტიმურად ამ არჩევნებს, ჩაიშლება ეს არჩევნები და აქედან გამომდინარე დაინიშნება ხელახალი. აქედან რადგან ინიშნება ხელახალი და პროდასავლურო პარტიებმა იციან, რომ უკვე პრინციპში იგეგმება, შეიძლება გადატრიალების მცდელობა არა, მაგრამ არეულობის მცდელობა იგეგმება, უნდა დაინიშნოს ხელახლა არჩევნები, ამიტომ რატომ უნდა ხარჯონ ფული დღეს რეკლამაზე, ბანერებზე და პიარზე, როცა დაელოდებიან, როდესაც დადგება როდესაც დაინიშნება ხელახალი არჩევნები და იმის შემდეგ უკვე დაიწყებენ ფულის ხარჯვას. ეს არის დღეს ის რეალობა, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით ოცნების გამო. გორბის კვლევები ახსენეთ, პატრიოტთა ალიანსმა ამ კვლევების შედეგად მიიღო 2.5%. რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით და აქვე როგორია თქვენი მოლოდინი არჩევნების შედეგებთან მიმართებით? კი ბატონო. თვენახევრის წინ ასევე გორბის კვლევები გამოქვეყნდა, სადაც პატრიოტთა ალიანსს 3% დაუწერეს. ეხლა თქვენ გესმით ხომ, რომ თვენახევრის წინ გორბი უწერს პატრიოტთა ალიანსს 3%-ს და თვენახევრის შემდეგ უწერს 2.5%-ს. ანუ რა გამოდის? ქართული ოცნება აფუჭებს, ხელისუფლებაშია და აფუჭებს და ხალხი აგინებს ქართულ ოცნებას, მაგრამ რატომღაც პროცენტი აკლდება პატრიოტთა ალიანსს. ეს ხო არის ნონსენსი. ამათ ეხლა ცოტა სხვანაირად უნდა გაეკეთებინა. 3-ის მაგივრად თქვათ, რომ დაეწერათ 3 და 2, უფრო მეტად დამაჯერებელი იქნებოდა, რომ აი 3 ქონდათ, კაი 2-0-ით გაეზარდა, მაგრამ ის რომ პატრიოტთა ალიანსს დააკლდა ხმები, ეს ხო უნდა ახსნა რაღაცნაირად. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვეულებრივი პიარ-სვლა და ამ პიარ-სვლით ასეთი პიარ-სვლა მე არამხოლოდ ოცნებისგან დავინახე, არამედ პროდასავლური პარტიების სოციალური კვლევებიდანაც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მუშაობს ისე თუ ასე ამ მომრჩეველზე. მუშაობდა, მოდით ასე ვთქვათ, კლასიკური არჩევნების შემთხვევაში ეს მუშაობს ამ მომრჩეველზე. ის ხედავს double ratings და ფიქრობს, რომ ჩემი ხმა რომ არ დაიკარგოს, მირჩევნია ისეთ პარტიას მივცე ხმა, რომელსაც აქვს რეიტინგის ზრდა და ბარიერის გადალახვის საშუალება. მაგრამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს არ მუშაობს. როდესაც შენ ყავს პარტია, რომელიც ფაქტურად ხალხს ზულს და ასეთი პარტია გეუბნება, რომ მე მომეცით ხმა და კონსერვატიულ და ტრადიციულ პარტიებს ხმას ნოაზრებთ, ამ შემთხვევაში ეს არ მუშაობს. ჩვენ გვაქვს მოლოდინი დაახლოებით 10-დან 12%-მდე. და ბოლოს, რას ფიქრობთ პრეზიდენტის ირგვლივ განვითარებულ პროცესებზე, მათ შორის ქართულ კარტიაზე, ოპოზიციასთან კავშირებსა თუ ეგრეთ წოდებულ ტექნიკური მთავრობის ჩამოყალიბებაზე? პირველი რაც შემიძლია ვთქვა, მე საერთოდ მიკვირს, რომ პრეზიდენტს
უკავია რომელიღაცამ მხარე. საერთოდ პრეზიდენტი ამ შემთხვევაში როგორც შემრიგებელი ისეთი პოზიციიდან უნდა წარმოჩენილიყო, მაგრამ პრეზიდენტმა დაიკავა მხარი, რაც პრინციპში ჩემთვის ჩემი სუბიექტური აზრია. ჩემთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ქვეყანაში, როდესაც მხარეებად ვიშლებით, მე როგორც წესი ხდება მხარეების დაჯახება. ეს არის საერთოდ მიუღებელი. რაც შეეხება ტექნიკურ მთავრობას, აი ტექნიკური მთავრობა ტექნიკურად რამდენად შესაძლებელია. აი ეს რომ ვინმე აგვიხსნას, მეც და ამომრჩეველს. მე უკვე გაშლილ პასუხს გეტყვით, იმიტომ რომ რას ნიშნავს ტექნიკური მთავრობა. გაიმარჯვა, თქვათ, ქართულმა ოცნებამ. არ ვცნობთ გამარჯვებას, გასაგებია და ვქმნით ტექნიკურ მთავრობას იმ პარტიებისგან, რომლებმაც გადალახეს ბარიერი. თქვათ ასეა. კი, მაგრამ გვაქვს ჩვენ გარანტია, რომ დაემორჩილება ჯარი, დაემორჩილება პოლიცია, იმ ტექნიკურ მთავრობას გვაქვს ამის გარანტია? არა. ტექნიკურმა მთავრობამ უნდა გაატაროს რეფორმები, როგორც სასამართლო სისტემაში, ასევე CESCO-ში. CESCO-ში თუ არ გატარდა სისტემა და სასამართლოში თუ არ გატარდა სისტემა, არჩევნებს აზრი არ აქვს ეს, ანუ იმიტომ რომ გაყალბდება არჩევნები და სიმართლეს ვერ ვახცევთ. ამ შემთხვევაში როგორ ატარებს ტექნიკური მთავრობა რეფორმებს, როგორც CESCO-ში, ასევე სასამართლო სისტემაში? ანუ თვითონ ტექნიკური მთავრობის შექმნა ტექნიკურად შეუძლებელია.